ხუთი წელი წამიყავი საერთოდ ამიაციაში. დანიშნავდა ჩემ პროფესია და მიყვარდა ჩემ პროფესია. 21 წელიწადი მოვახმარე ავიაციას, ვიყავი ფინავი. 24 წელი ავიაციაში ვარ, 12000 საათის 2.5 საათში გამოდის რა. და ეს იყო თელი ჩემი ცხოვრების ნიზანი. ფრენა ჩემთვის ნიშნავდა ბავშვობის ოცნების განხორციელებას დასაწყისში და შემდეგ რა თქმა უნდა ეს გოლ გადაიზარდა პროფესიონალურ სამსახურში. ავარიული ლუკები რო გავაყიდე, კარები რო გავაყიდე და მსხვი ჯანიანი ბიჭები რო ქალი და ბავშვი ცეცხლი რო გასება გადაყარეთ. იმიტომ არაფერი არ გვეშველი რომ სიქვა რა მოიწებოდა. ეს ამბავი მოხდა 1987 წლის 7 ივნის ზაფხულში, სვერდლოვსკიდან მოვდიოდი თბილისში. ზაფხული იყო. მყავდა 180 მგზავრი და 53 ბავშვი სამწლამდე, რომელსაც ბილეთი არ ეკუთვნოდა. უკვე თბილისში ვართ, უკვე დასაჯდომად მზადდებოდი. ორიც ციტელი ანტიაო, ანტია რა ვქნა. მე ხდე თოგარა სერიოზულია და სამი კრუი გავაკეთე და მე დაბლა რო გამოვიარე, მითხეს რომ არ არის არც წინა და არც მარჯვენა თვალი გამოშვებული. вышли на балкон, соответственно. როდესაც აივანზე გავედით, მივხვდით, რომ სიტუაცია კრიტიკული იყო. უყურებდით თვითმფრინავს და ხედავდით, რომ წინა ბორბალი, რომელიც დაშვებისთვის აუცილებელია, გამოსული არ იყო. ხოლო მეორე ბორბალი მორყეული ჰაერში ქანაობდა. ჩვენ ეს სიტუაცია მფრინავს თენგის გვარაძეს მოახსენეთ და მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ თვითმფრინავი დაესვა. მერე ჰაერში მარჯვენა თვალი გამოვიდა, წინა თვალი არ გამოვიდა. სავჯექი ორ უკან თვალზე. Из-за того, что был большой остаток топлива. იმის გამო, რომ თვითფრინავში საკმაოდ ბევრი бензиნი იყო დარჩენილი, თენგის გვარაძემ გადაწყვიტა ჰაერში იქამდე ეფრინა, სანამ бензиნის მარაგი ამოეწურებოდა. ორი ბიჭი და მეუღლე ნიქოში იყო. გაზდილი ვარ იქ ჩემს ოფისის გვერდზე, აეროდრომი იყო, სამხედრო აეროდრომი, თქვი დაждები მაინც ამეთ და დედა ახალი გარდაცვლილი მყავდა 86 წელში გადამეცალა და გადავარე ჩემ ეკლესიას ერთხელ ორჯერ. როგორც მიღებული ამ დროს ჩვენ რადიოსი ჩუმის ტალღაზე გადავედით, რათა რომელიმე სიხშირეს შემთხვევით ხელი არ შეეშალა ამ დაძაბულ ვითარებაში. გარდა ამისა გავაუქმეთ და სათადარიგო აეროპორტებში გავუშვით ყველა ის რეისი, რომელიც ჩვენთან უნდა დაშვებულიყო. თქოს მომიტყვილეს რა თბილისში, მოვედი თბილისში ისევა და მე მგონია მიწამზად არ არისო. უნდა დაიდე ბიტონზეო. ბიტონზე დაჟრომა კიდე არ შეიძლება. თვალი არ არის გამოშვებული. პაჟარია. უნდა პაჟარი 80% ცეცხლი უნდა გაგიცდეს. დავჯექი და ვერც გავიგე ისეთი გემრიელი პასატკა გამამივიდა. და რვა წელი ცხვირი გვარადე გაგიჟდა მეორე კრუგზე მიდისო. Мы стояли как дети, радовались мы. როგორც ბავშვებს ისე გვიხაროდა. დაუხტოდით, ყვიროდით, ტაშს უკრავდით. ძალიან ბედნიერები ვიყავით, რომ ყველაფერი კარგად დასრულდა, რადგან ბორტზე დაახლოებით 200 ადამიანი იყო და აქედან უმეტესობა ბავშვი. ყველა ტიროდა თითქმის. მე კიდე არაფერი შემოვარე თითფრინავს. მივარტყი ფეხი, გამოარტყი. სუ დაנגრეული იყო, ქვეშ გამოცელი ჰქონდა, აფშივკა და თვალიც აღარ იყო. Он поступил очень хладнокровно. ის ისე აუღელვებლად ლაპარაკობდა, თითქოს სადმე სასეირნოდ ყოფილიყო წასული. ნერვიულობა არც მაშინ შეგვიტყვია, როდესაც თვითფრინავიდან ჩამოვიდა. უფრო მეტიც, მახსოვს, რომ გადმოსვლის შემდეგ პირველად თვითფრინავს შემოუარა, შეათვალიერა. ბორბალთან მივიდა და ფეხიც მიარტყა. ამოწმებდა რა დაზიანება ჰქონდა. ეს ამბავი ძალიან კარგად მახსოვს და ალბათ არც არასდროს დამავიწყდება. აფეთქეს ხმა რო გავიგეთ, წინა მხრიდან გაანათა და უცებ სიჩუმე ჩამოწვა კაბინაში. სანამ გავიაზრებდი თუ რა მოხდა, სწრაფად გაიებრინა ყველაფერმა ჩემს ექსერებაში. დაწყებული ბავშვები და დამთავრებული იმდღემდე. და შემდეგ დავიწყეთ ქმედება რა მოხდა. იწვის მარცხენა ძრავა და საჭირო არის ქმედება სწრაფი ტემპით. აფრენის დროს ყველაფერი ყობში იყო. უცებ ვიგრძე ძალიან ძლიერი დარტყმა.
თითქოს ელჭექმა დაგვარტყა. კაბინაში უესრად სიწყნარე ჩამოწვა, რა ერთი წუთით არც ერთი ეკიპაჟისეული ხმას არ იღებს. ხანძარია ძრავაზე და ამავე დროს ანათებს წითელი ნათურა, რომელიც გაჩვენებს, რომელი ძრავაზეა. და ის გამომთვლელი მე მაქ და ამ დროს ღმერთ მარკსას რო შეეშალოს ფრინავს, რომ მარცხენა იწვის მეწყვეტა, მე თქვა მარჯვენა გამომერთვა შეცდომით. დამთავრდებოდა ყველაფერი. ერთი ძრავა თითქმის მოგცა საშუალება იმისა, რომ ყველაფერი გავუკეთებია ისე, როგორც საჭირო იყო, რადგანაც უკვე სიცოცხლე ხელში გვეჭირა, ყველაფერი უნდა გაკეთებულიყო იმისათვის, რომ შემოვსულიყავით და დამჯდარიყავით ძალიან მოკლე დროში. ხანძარი ჩაქრა. სიცოცხლე ისე უწყურდა ყველას, რომ ზუსტად ვიჯექით იმ პარამეტრებს, რომლებიც საჭირო იყო დასაჯდო. დავჯექით, შემოვიდით აეროვოგზალში და ხალხის ძალიან დიდი აპლოდისმენტები დაემსახურა ტაშის კლიენტებს, გამოგვაცინეს ეკიპაჟის წევრები. ავფრინდით, სადღაც 6 საათი იყო საღამოსი. რომ ვიახლოდით სოხუმს, დისპეჩერმა გვაფრთხილეს, რომ ცოტა ცუდი ამინდიაო და დავეშვით და ზღვის სანაპიროს გავყევით. ამ დროს ზღვიდან სახავი გემები მა დაგვიწყეს სროლა. იარაღი არაფერი არ ჰქონდა თვითურინაზე და ჰქონდა ერთი სასიგნალო რაკეტები. და ეს სასიგნალო რაკეტები გაუშვით თვითურინავიდან და ისინი, არ ვიცი, დაიბნენ თუ რა იყო, გააჩერეს სროლა უცბად. და ამ მომენტში ჩვენ გავაკეთეთ მანევრი და გავედით აეროდრომის ტერიტორიაზე და დავსხედით. იქიდან რომ მოვდიოდი, დავიტვირთეთ ამ დაჭრილებით, იქიდან რომ მოვდიოდით, იმათმა სროლა დაუწყეს ასაფრენ ბილიკს. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ და ავიღეთ სიმაღლე, რომ უსაფრთხოება დაგვეცვა ჩვენ თავისთვის. სიმართლე გითხრათ, განცდები მაინც და მაინც მერე გავაცნობიერეთ. თბილისში რო ჩამოვფრინდით, რა შეიძლება მომხდარი იყო, ჩვენ შეიძლება ჩამოვეგდეთ, მერტისნებით არ დაზიანდა თვითმფრინავი და ჩვენც შვიდად ჩამოვფრინდით. მე სუბოლო ეკიპაჟი წამოვედი სოხუმის აეროდრომიდან. სუბოლო ფრენა იყო, აი მეტი არავის არ გავუკეთებია რეისი. 45 წელიწადი ვიყავი საერთო ავიაციაში. ჩემ პროფესია და მიყვარდა ჩემ პროფესია. 21 წელიწადი მოვახმარე ავიაციას, ვიყავი ფრენავი. 24 წელი ავიაციაში ვარ, 12000 საათი ეს ორწელი ნახევარს აერში გამოდის რა. ეს იყო თელი ჩემი ცხოვრების მიზანი. ფრენა ჩემთვის ნიშნავდა ბავშვობის ოცნების განხორციელებას დასაწყისში და შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს გადაიზარდა პროფესიონალურ სამსახურში.